მე ვარ რევაზ უთურგაური, კომპანიის სკაი ტრეველი დამფუძნებელი და დირექტორი. ზოგჯერ ცხოვრება გაჩვენებს, ნიშნევს და თუ დაინახავ, თუ მიხვდები რა არის, თუ არ შეგეშინდა და წახვედი იქ მიმართულებით, ვა შენი ცხოვრება სულ იქნება ახალი. როგორც მოხდა ჩემ ცხოვრებაში დიდი ხნის წინ. ეს იყო 2005-ში. მე მაქვს პატარა სახლი წეროვანში, ზევით თეფში. და ვზივარ აივანზე და უყურებ და ვხედავ, რომ ცაში მიფრინავს საჰაერო ბურთი და მე ვზივარ კალათაში. ვარჯიშობ მთელი ცხოვრება და ვარ ჯამთელი ადამიანი მენტალურად და ფიზიკურად. და ხუჩე თვალები, მაგრამ არაფერი არ არის. მაგრამ მე ხო დავენახე ჩემი თვალით ყველაფერი. წავედი თბილისში. რუსთაველზე ინტერნეტ კაფე იყო ერთ-ერთი და მთელი დღე კითხულობდი საჰაერო ბურთებზე. ბოლოში შევარჩი სკოლა და ერთ ფილაში უკვე ვიყავი საზვაგარად. 4 თვის მერე ჩამოვიდი საქართველოში და მქონდა უკვე პილოტის მოწმობა და ჩემი საკუთარი საჰაერო ბურთი. პირველი ჩემპიონატი რო იყო მცხეთაში, ჩამოვიდა რაღაცა 5000 ადამიანი იყო და ეს საჰაერო ბურთები რო წავიდნენ საში, ხალხი ტიროდა. ნამდვილი. ეს იყო ოცნება. და ჩვენ შევასრულეთ. ჩავატარე 4 საქართველოს ღია ჩემპიონატი ხაერნაოსნობაში, საერთაშორისო ღონისძიება. პირველი ჩემპიონატი ჩატარდა 2006-ში. პირველ ჩემპიონატში არაფერი. მე-6 ადგილი, მე-8 ადგილი, მაგრამ მესამეში უკვე მოვიგე. ისინი ვინც იყვნენ აქ, ყველა იყო სოფლიოს რეკორდსმენი, თავის ქვეყნების ჩემპიონები. ამ ჯგუფში მივიღე მეორე ადგილი. მე დღეს ვარ პილოტი ინსტრუქტორი. მე ვარ სამგზის საქართველოს რეკორდსმენი ხაერნაოსნობაში, ხაერნაოსნობის ფედერაციის პრეზიდენტი, საქართველოს დელეგატი საერთაშორისო ავიაციის სპორტის ფედერაციაში, ფაი. ჩვენ გვაქვს ჩვენი პილოტების სკოლა, როცა არის კარგი ამინდი, საფრანგეთში ამინდი, დავფრინავ როგორც კომერციული ავიაკომპანია, დავფრინავ ალაზნის ველში და მუხრანის ველში. სამი ტიპის არის რეკორდი ავიაციაში. ეს არის სიმაღლე, მანძილი და ეს არის დროცაში. ჩემი პირადი რეკორდი არის სიმაღლე, არის 5480 მეტრი, რაც მაუნდა ჟანგბადით. დრო არის 10 საათი და 29 წუთი და მანძილი არის ჩვენი საქართველო. ნუ ეს არ არის ბევრი, მაგრამ ნუ სხვა მანძილი არ არის საქართველოში. მე ვაპირებ შავი ზღვის თავზე გადაფრენა საჰაერო ბურთით, ყველაზე დიდი ტრაექტორით რუმინეთიდან საქართველოში. ეს გადაფრენა არის უმაღლეს დონეზე რთული ღონისძიება. ქართან ერთად და გარს შუაში მივდივარ. მანძილი არის 1200 კილომეტრი და დრო ცაში არის დღე, ღამე, დღე. ან რამე დღე რამე და ძრავი შენ არა. მაგრამ დაიწყო ომი. სანამ ომი არის, რა თქმა უნდა, შანსი არ არის, რომ მორჩება ეს ყველაფერი. ჩვენ მზად. ეს არის ძალიან ქართული პროექტი. ქართველი არის პილოტი. ქართული არის საჰაერო ბურთი. იდეა არის ქართული. და შენ თუ შეგიძლია, შენ უნდა გააკეთო შენი საქართველოსთვის. ეს არის საქართველოს ისტორია და მე მინდა ვიყო ამ ისტორიის ნაწილი.